გამარჯობა, თქვენი პარლამენტი აქტუალური თემებით ტელეკომპანია რიონის ეთერში ბრუნდება. გადაცემას უძღვები მე, ანა კანაბლოვა. დარჩება თუ არა პარლამენტი ქუთაისში. უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ინიცირებული კონსტიტუციური კანონის პროექტის მიზანია პარლამენტის ადგილსამყოფელის განსაზღვრელი ნორმის კონსტიტუციიდან ამოღება. რას შედეგი შეიძლება მოყვეს ამ საკითხის საკანონმდებლო ორგანოში განხილვას, ამაზე გადაცემის სტუმრები ისაუბრებენ. წარმოგიდგენთ, ფრაქცია ქართული ოცნების წევრს, ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატს ქალბატონ ელისო ჩაფიძეს. ქალბატონ ელისო, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმები რიონის მაყურებელს. დიდი მადლობა. ქალბატონ ელისოს ოპონენტია ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ბატონი ლევან ბეჟაშვილი. ბატონ ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით და მივესალმებით ქვენს მაყურებელს. ჩვენ ტელემაყურებელს და სტუმრებს შევახსენებ, რომ ჩვენ გადაცემის ფორმატის მიხედვით მათ ეკნებათ 25 წამი იმისთვის, რომ თავიანთი პოზიციები გამოხატონ დღევანდელი გადაცემის თემასთან დაკავშირებით, ასევე 25 წამი ეკნებათ პასუხებისთვის, კითხვებზე და შეჯამებისთვის. აქვე იმას გეტყვით, რომ კითხვები თავად დეპუტატების მიერ არის შედგენილი. ქალბატონ ელისო, ბატონ ლევან, სანამ კითხვებზე გადავალთ, თქვენ შეგიძლიათ თქვენი პოზიციები გამოხატოთ. 25 წამი გაქვთ. ქალბატონ ელისო, გისმენთ? დიახ, აღნიშნული ინიციატივა არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნება არის წინააღმდეგი ქუთაისში პარლამენტის არსებობის. აღნიშნული ინიციატივა საკონსტიტუციო ცვლილებების მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ შეგვეძლოს პარლამენტის სხდომის ჩატარება საქართველოს ნებისმიერ ქალაქში და მათ შორის ქუთაისი ერთ-ერთი გამორჩეული ადგილია. თუმცა მნიშვნელოვანია ის, რომ ის ხარჯები, რომლებიც პარლამენტისთვის არის გაღებული, მადლობა თქვენ რომ ამოიწურა. ბატონ ლევან, თქვენს გაქვთ 25 წამი. ჩვენი სურვილი არის, რომ საქართველოს პარლამენტი დარჩეს ქუთაისში. ქუთაისში შეიქმნას მეორე პოლიტიკური ცენტრი და ის ღერძი, რომელზეც განვითარდება მთლიანად ქალაქი ქუთაისი და დასავლეთ საქართველო. შეიქმნება სამუშაო ადგილები, განვითარდება ინფრასტრუქტურა, რაც საშუალებას მისცემს ხალხს დასაქმების, უფრო მეტი სარგებლის მიღების, ამიტომ გვინდა, რომ ქუთაისში პარლამენტი ფუნქციონირებდეს. დიდი მადლობა. ახლა კითხვებზე გადავდივართ. ქალბატონო ელისო, თქვენი ლიდერები ხშირად აცხადებენ, რომ თუ პარლამენტს თბილისში გადაიტანთ, მას ხალხს დაუბრუნებთ. როგორ გონიათ, ქუთაისში და დასავლეთ საქართველოში ხალხი არ ცხოვრობს? რატომ უკარგავთ ამ ქალაქსა და რეგიონს პერსპექტივას? აბსოლუტური სიცრუეა ჩვენი მოწინააღმდეგეების მიერ გავრცელებული ეს ინფორმაცია. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რა უზარმაზარ ხარჯებზეა საუბარი იმის გამო, რომ პარლამენტი არის ქუთაისში. აბსოლუტური სიცრუეა ისიც, რომ თითქოს აქ ხალხი დასაქმდება. მე ძალიან ცოტა ადამიანი ვნახე დასავლეთ საქართველოდან პარლამენტში დასაქმებული. პრობლემა ის არის, რომ ის თანხა, რომელიც დაიხარჯა პარლამენტის მშენებლობაზე, მოხმარებოდა სწორედ ხალხს, ხოლო თბილისი ჩვენი ცენტრია. მადლობა. ბატონ ლევან, რა სტანდარტებით ხელმძღვანელობდით, ან რომელი ქვეყნის მაგალითი აიღეთ გადაწყვეტილების მიღებისას? ეს გადაწყვეტილება, როცა იქნა მიღებული, ძალიან ბევრი ქვეყნის მაგალითი გავითვალისწინეთ. იგივე შეიძლება სამხრეთ აფრიკა, ევროპული ქვეყნები, სამხრეთ ამერიკის ქვეყნები და ამ შემდეგ. მაგრამ მთავარი ის არის, რომ სხვა ქვეყნის მაგალითები არ არის მთავარი. მთავარია ის, რომ ქუთაის ჭირდება ის ღერძი, რომლის გარშემოც განვითარდება. ვერ დასაქმდება ხალხი, იმიტომ რომ დღენია და გადასვლაზე ვსაუბროთ. როცა დამკვიდრდება საბოლოოდ ქუთაისში პარლამენტი, მაშინ გვექნება საშუალება ადამიანების დავასაქმოთ. მადლობა. ქალბატონო ელისო, თქვენი ოპონენტი გეკითხებათ, რატომ ხართ დეცენტრალიზაციის წინააღმდეგი? ქუთაისში პარლამენტის არსებობის, სასტუმროებისა და სხვა ობიექტების მშენებლობის, გზების, წყალსადენი სისტემებისა და ზოგადად ინფრასტრუქტურის განვითარებით სერიოზული პროცესები დაიწყება. შედეგად კი უამრავი ადამიანი დასაქმდება. უამრავი ადამიანი ვერ დასაქმდება პარლამენტის გარეშე სამწუხაროდ. ესეც გახლავთ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი დეზინფორმაცია და სხვათა შორის კუთხეების ერთმანეთზე გადაკიდების კიდევ ერთი არაჩვეულებრივი საშუალება. ქართული ოცნება მოახდენს ქვეყნის რეალურ დეცენტრალიზაციას და შეუძლებელია, რომ ჩვენ ვიყოთ წინააღმდეგი იმერეთში ისეთი ცენტრის არსებობის, როგორიც პოლიტიკურად მას დიდ მნიშვნელობას მიანიჭებს. ბატონ ლევან, ქუთაისში ხალხი უკიდურეს გაჭირვებაშია. თუ კი ამ ქალაქისთვის მართლა გსურდათ რაიმეს გაკეთება, იმ თანხით, რაც პარლამენტის შენობას მოხმარდა, შესაძლებელი იყო თუ არა ქუთაისის აღორძინება?
ჩვენთვის თავარია, რომ ჯერ ქალაქს მივცეთ ფუნქცია, მივცეთ განვითარების ღერძი, განვითარების პერსპექტივა, ხოლო შემდგომ უკვე დავიწყოთ ინვესტიციებით, სახელმწიფო ინვესტიციებით, კერძო ინვესტიციებით, უკვე ინფრასტრუქტურის განვითარება, წყალსადენის მშენებლობა, აეროპორტის განვითარება, სასტუმროს ქსელების, რესტორნების მშენებლობა და ასე შემდეგ. ბუნებრივია, როცა დასაქმებაზე ვსაუბრობთ, მარტო პარლამენტის დასაქმებას არ გულისხმობთ, გულისხმობთ სასტუმრო ქსელში, გზების ინფრასტრუქტურაში, რესტორნებში და ასე შემდეგ ადამიანების დასაქმებას და ბუნებრივია, ეს სავსებით რეალურია. დიდი მადლობა. კაპიტანო ელისო, თქვენი პარტიის წარმომადგენლები ქუთაისში პარლამენტის ნაცვლად საზღვაო პორტის გაშენებაზე საუბრობენ და ქუთაისში ღუზის ჩაშვებაზე ოცნებობენ. თქვენ სერიოზულად მიგაჩნიათ ქუთაისში საზღვაო პორტის გაშენების შესაძლებლობა? ჩემი ოპონენტის მხრიდან დასმული შეკითხვა არის აბსოლუტურად არაკორექტული. ჩვენ განვიხილავთ იდეას ქუთაისისათვის საგანმანათლებლო ცენტრის მინიჭების თაობაზე. სხვათა შორის განათლება იქნება ის მთავარი პრიორიტეტი, რასაც ქართული ოცნება დაუჭერს მხარს წლების განმავლობაში. აქედან გამომდინარე, ქუთაისი გაცილებით უფრო მნიშვნელოვან ფუნქციას მიიღებს, ვიდრე ეს ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა წარმოდგენილი. მადლობთ. ბატონ ლევან, თქვენი ოპონენტის ბოლო კითხვა. გთხოვთ გულწრფელად მიპასუხოთ. თქვენ თვითონ მოგწონთ თუ არა პარლამენტის ქუთაისში გადმოტანის გადაწყვეტილება? მე ვფიქრობ, რომ აქ პირად მოწონება არ მოწონებაზე საუბარი არ არის. საუბარი უნდა იყოს იმაზე, რა ჭირდება ხალხს, რა ჭირდება დასავლეთ საქართველოს, რა ჭირდება ქუთაისს და აქ ცხოვრებ მოსახლეობას. დღეს დასავლეთ საქართველოს, ქუთაისს ჭირდება განვითარების ახალი პერსპექტივები, ახალი მომავალი იმისათვის, რომ ამ ქალაქში და ზოგად რეგიონში დასაქმდეს ხალხი, ინფრასტრუქტურა განვითარდეს და იყოს სერიოზული ვექტორები განვითარების. დიდი მადლობა. ახლა გთხოვთ თქვენი მოსაზრებები შეაჯამოთ. კაპიტანო ელისო, თქვენით დავიწყებთ, გისმენთ. პირველ რიგში მე მინდა იმის აღნიშნა, რომ არაჩვეულებრივად მიმაჩნია დღეს ქუთაისში პარლამენტის არსებობა და არავინ არ გაიგოს ისე, თითქოს ჩვენ ამისი წინააღმდეგი ვართ. უბრალოდ კონსტიტუციაში არ გვინდოდა ამის დაფიქსირება და ძალიან მნიშვნელოვანი ამ ცვლილების მიღება, რომ იყოს მეტი შესაძლებლობა მოქნილობის. ქუთაისის განვითარებას ჩვენ სხვა კუთხით ვხედავთ, მას რეალური ფუნქცია უნდა მიენიჭოს და არა მხოლოდ ბინების გაქირავების პარლამენტში. დიდი მადლობა, თქვენ რა მოიწურა, დიდი მადლობა. ბატონ ლევან, გისმენთ. კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, ქუთაისს ჭირდება განვითარების ახალი პერსპექტივები, განვითარების ღერძი და სწორედ ის, რომ პოლიტიკური ცენტრი შეიქმნება ქუთაისში, ეს იქნება ახალი პერსპექტივების გასვლა ამ ქალაქისთვის და რეგიონისათვის. ამ ხალხი დასაქმდება, ინფრასტრუქტურა გაშენდება, აეროპორტის მშენებლობა გაფართოვდება და ამ შემდეგ და რეგიონს და ქალაქს ექნება სერიოზული განვითარების საშუალება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონ ლევან, კაპიტანო ელისო, რომ იყავით დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.